მადლობთ, მოგესალმებით ყველას. სურს საზოგადოებას გავაცნო საპარლამენტო დელეგაციის დიდ ბრიტანეთში ვიზიტის შესახებ. მოგეხსენებათ, ეს ვიზიტი გასულ კვირას შედგა პარლამენტის თავმჯდომარის ხელმძღვანელობით. დიდ ბრიტანეთსა და საქართველოს ერთმანეთთან აკავშირებს სტრატეგიული პარტნიორობა, რაც დასტურია იმისა, თუ რაოდენ დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ ჩვენ ორი ქვეყანა ერთმანეთთან ურთიერთობას. ვიზიტის ფარგლებში ჩვენ შევხვდით თემთა და ლორდთა პალატის სპიკერებს, ასევე საგარეო საქმეთა და თავდაცვის კომიტეტების თავმჯდომარეებს, პრემიერ-მინისტრის მრჩეველს საერთაშორისო უსაფრთხოების საკითხებში, ვესტმინსტერის ფონდის დირექტორატს, ასევე ბრიტანეთში აკრედიტებული დიპლომატიური მისიის ხელმძღვანელებს, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების, საფრანგეთის, უკრაინის, ლიეტუვის, სლოვაკეთის, სლოვენიის და სხვა ქვეყნების, ლონდონის სავაჭრო სამრეწველო პალატის ხელმძღვანელს და აკადემიურ წრეებს. Ესე იგი, შეხვედრებზე ძირითადი იყო სამი საკითხი, რომელიც ჩვენ განვიხილეთ. Ერთი, ეს იყო შავი ზღვის რეგიონში არსებული უსაფრთხოების გარემო და უკრაინაში უკრაინის ირგვლივ მიმდინარე მოვლენები, ეს ერთი თემა. მეორე თემა, ეს იყო ორმხრივი ურთიერთობების გაღრმავება და ძირითადად ამ ორმხრივ ურთიერთობებში აქცენტი გაკეთდა თავისუფალი ვაჭრობის პოტენციალის სრულად ათვისებაზე, თავდაცვის და უსაჭიროების სფეროში თანამშრომლობის განმტკიცებაზე, საპარლამენტო გაძლიერებაზე და ამ მხრივ დიდი ბრიტანეთის დახმარებაზე და მეოთხე საგანმანათლებლო კავშირების გაღრმავებაზე. ჩვენ გავაცანით ჩვენი ხედვა ბრიტანელ კოლეგებს უკრაინაში არსებული ვითარების შესახებ და ასევე ის შესაძლო სცენარები, რომელიც ჩვენ ვფიქრობთ, რომ შეიძლება განვითარდეს, რაც სრულიად გაზიარებული იყო ჩვენი ბრიტანელი კოლეგების მიერ. აგრეთვე ვესაუბრეთ აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში რუსეთის მიერ გადადგმული ნაბიჯების შესახებ, რომელიც ამ ორი ოკუპირებული რეგიონის ფაქტობრივ ანექსიას მოასწავებს. Და ასევე უთხარით მათ, რომ ის ფაქტი, რომ დღეს უკრაინის ირგვლივ არის კონცენტრირებული რუსული ჯარი, არნიშნავს იმას, რომ საქართველო უკეთეს მდგომარეობაშია უკრაინასთან შედარებით, იმიტომ რომ საქართველოში უკვე არის რუსული ჯარი ცხინვალსა და აფხაზეთში და ასევე საქართველოს საზღვრებს ირგვლივაც ზუსტად ამდენივე ოდენობით არიან კონცენტრირებული რუსეთს შეერაღებული ძალები. Რაც შეეხება ვაჭრობას, მოგეხსენებათ, რომ საქართველო იყო ერთ-ერთი პირველი ქვეყანა, ვისთანაც ბრიტანეთმა გააფორმა თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება ბრექსიტის მერე, რაც ნიშნავს იმას, რომ ნათელია, რომ მათი ინტერესი საქართველოს მიმართ, როგორც რეგიონული ჰაბის მიმართ, არსებობს. და ჩვენ სავაჭრო სამრეწველო პალატაში შეხვედრისას შევთანხმდით, რომ წლის ბოლომდე საქართველოს ეწვევა ბრიტანელ ბიზნესმენთა დელეგაცია, რათა მათ შეისწავლონ ადგილობრივი საინვესტიციო პროექტები და საინვესტიციო შესაძლებლობები. ასევე გამოსარჩევია ორმხრივი თანამშრომლობა თავდაცვის და უსაფრთხოების სფეროში და ჩვენ მივიღეთ ძალიან მკაფიო გზავნილი იმის შესახებ, რომ ამ მიმართულებით მუშაობა კიდევ უფრო გაფართოვდება და ჩვენ უფრო მეტად გავაღრმავებთ როგორც სტრატეგიულ საკითხებზე, ასევე პრაქტიკულ საკითხებზე თანამშრომლობას დიდ ბრიტანეთთან. და ბოლოს არ შემიძლია არ აღნიშნო განათლების სფეროში არსებული კავშირები. უამრავი ქართველი სტუდენტი იღებს განათლებას დიდ ბრიტანეთში, დიდი ბრიტანეთის მთავრობის ხელშეწყობით და აქ მინდა ხაზი გაუსვა ქართული ენის პროგრამას ოქსფორდის უნივერსიტეტში, რომელშიც რამდენიმე ათეული სტუდენტი მონაწილეობს, უცხოელი სტუდენტი მონაწილეობს და რომელიც ემსახურება ქართული ენის პოპულარიზაციას და ასევე კვლევით საქმიანობას საქართველოს შესახებ და ასევე მთარგმნელობით საქმიანობას ქართული ლიტერატურის თარგმნას ინგლისურ ენაზე. ეს ნამდვილად საშვილიშვილო საქმეა და ჩვენ ქართული სახელმწიფო ვალდებული ვართ, რომ ამ ქართული ენის პროგრამას დავეხმაროთ. აი ეს იყო მოკლედ ჩვენი ძალიან ნაყოფიერი და საინტერესო ვიზიტის შეჯამება და აქვე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ბატონ 15 ბატონ შალვა პაპუაშვილს, ჩვენი პარლამენტის თავმჯდომარეს, გასულ კვირას შეეძინა ვაჟი ალექსანდრე პაპუაშვილი და მინდა მას მიულოცო ბედნიერება, ჯანმრთელობა უსურო მას და მის ოჯახს. დიდი მადლობა.